შესაძლებელია ზოგი ადამიანი არ ეთანხმებოდეს, მაგრამ ვიცით რომ ეკონომიკურად ძალიან ბევრს უჭირს და ისინი მათ ფულს თავაზობენ. აქედან გამომდინარე შესაძლებელია ფულს თავაზობენ. კი, ფულს თავაზობენ. და რამდენ ლარს ვიცი, როგორც გამოვიდა ეხა მაგას დამტკიცება უნდა, მე ვერ დავამტკიცებ. უბრალოდ რაღაც 400 თუ 500 ლარზე იყო საუბარი. თითო ადამიანს, დიახ. და ამის გამო შესაძლოა რომ კი, ამის გამო შესაძლოა და რა თქმა უნდა ეხლა მათ თავიანთი თანამომხრეებიც ყავთ, ხოლო რომლებიც კარგად გძნობდნენ თავს, მაგრამ ჩვენ ვიბრძით იმისთვის რომ ქვეყანაში და საქართველოში არა მარტო ერთეულებმა იგრძნონ თავი გადასარევად, არამედ ნებისმიერ ადამიანს არ შეოდეს, არ წყუროდეს, ან ელემენტარული უბრალოდ იარსებოს ამ ქვეყანაზე, იცხოვროს ამ ქვეყანაზე. ამის უფლება ყველას ხომა აქვს, არა? იბადება ადამიანი, აქვს იმის უფლება რომ იცხოვროს, იშრომოს და ადამიანურად იგრძნოს. ამისთვის ვიბრძით ჩვენ, აი ეს ნაწილი, რასაც ხედავთ ახლა. ისინი პირიქით, თვითონ ტელევიზიიდანაც და ფაქტებიდანაც ჩვენ ვირად ხედავთ, რისთვის იბრძოდნენ.